რა ერქვა ჩემ დიდ ბებიას? მე კაიფები ქრისტი, მე რა ვიცი, ცხოვრებაში არ გეთქვამს ქრისტი შენ დიდ ბებიას რა ერქვა, აი საიდან უნდა გითხრა რა ქვია შენ დიდ ბებიას? რა ერქვა? ზინაიდა. არა. ცოტა დამორჩილდი, გაიგე? შემდეგი კითხვა. რამდენი ხანი არ მithოვე რა გამომიწერეთ მეთქი. ძბურად, დურად, ყველა აბსოლუტურად გამომიწერეთ. პირველად რა მოვიტეხე? <laughs> ესე იგი, თითი გააქვს მოტეხილი, ცხვირი გააქვს მოტეხილი. ცხვირი. ცხვირის ძგიდე მოიტეხე პირველად. ან ყბა, ან ცხვირი, ან ყბა, ორიდან ერთ-ერთი. არა. ცხვირი. არა. სხვა აბა რა მოიტეხე? რაღაცებიც მაქვს მოტეხილი. რა მოიტეხე? ხერხემალი. პირველი რა მოიტეხე? ეს თვითონ გახსოვს? კი? რა? ფეხის თითი მოვიტეხე. ო, ეგ არ ითვლება თითი ხო ვთქვი? არა, უნდა დაასახელო ფეხის თითი, ჩაყავი. ჩაყავი, კარგად, ჩაყავი. მუღამში შეხვედი თუ რა? კი. რა ფერის თვალი მაქვს? ყავისფერი, ქრისტინე. არა. თაფლისფერი. არა. წრაწისფერი მაშინ ქრისტინე, ესე უფრო გასაგებია? ყავისფერი თვალები გაქვს. არა. გაქვს. წაბლისფერი მაქვს. წაბლისფერი, არა, ეს საჭო. არა, ყავისფერი. წაბლი რა ფერია? ყავისფერი არ არის, წაბლისფერი. წაბლი არის ყავისფერი. ყველაზე მეტი რამდენი ხინკალი მაქვს ნაჭამი? 25. არა. 20 ხინკალია? არა. რამდენი ხინკალი გაქვს ნაჭამი? მე რა ვიცი, მთლიანად ხინკალი ხარ ქრისტი, რა ვიცი მე. ბიჭო, ვის უბედავ ამ ესე? 32 ხინკალი მაქვს. 32 არა, 653 ქრისტი, მე ვერ შევჭამ კი არა. რა ღიპიანი კაცები რო არიან, პივის ბაკალს რო ღიპზე იდებენ, აი ეგენი ვერ შეჭამენ ძმაო, იმას რა ქვია, 32 ხინკალს. ბავშვობაში მქონდა ეხა შესაძლებლობა. ესეთი ხინკლები ქრისტი? 32. ესეთი პელმენს ვერ ჭამ 35-ს, რას ამბობ გოგო? მიდი, მიდი, მიდი. არ არსებობს, არ მჯერა. არ მჯერა, არა, არა, არ მჯერა, არ ჩავყობ. არა. არა. ჩაყავი თავი, ბიჭო, ჩაყავი. არა.